მოგესალმებით, ჩვენ უნდა ვისაუბროთ ევროკავშირის კონკურენციის სამართალზე, პროექტის ფარგლებში. უნდა ვისაუბროთ ასევე კონკურენციის სამართლის რეგულირების პოლიტიკაზე ევროკავშირში და საქართველოში და რა თქმა უნდა, ევროკავშირის კანონმდებლობის ტრანსპოზიციაზე საქართველოში. კერძოდ კი კონკურენციის სამართლის მაგალითზე. მე გახლავართ სოლომონ მენაბდიშვილი, ბათუმის შოთა რუსთაველის სახელმწიფო უნივერსიტეტის პროფესორი და შესაბამისად დღეს ვისაუბრებთ კონკურენციის სამართლის ევროკავშირისეულ ნორმებზე და შედარებაც გვექნება, რა თქმა უნდა, ქართულ კანონმდებლობაზე. ჩვენთან კონკურენციის სამართლის ნორმები უკავშირდება ჯერ კიდევ ევროკავშირთან დადებულ პარტნიორებისა და თანამშრომლობის შესახებ შეთანხმებას, რომლის საფუძველზეც შესაბამისად საქართველოს პარლამენტმა მიიღო პირველი კონკურენციის ნორმა, ეს იყო 1996 წელს, როდესაც მოხდა მონოპოლიური საქმიანობისა და კონკურენციის შესახებ კანონის მიღება, თუმცა ეს კანონი 2004 წელს შესაბამისად ვარდებულის რევოლუციის შემდეგ გაუქმებული იქნა და მიღებული იქნა ახალი კანონი თავისუფალი ვაჭრობისა და კონკურენციის შესახებ კანონი, რომელიც 2004 წელს იყო მიღებული, თუმცა ამ კანონით სიმართლე რომ გითხრათ არ იყო ეს კანონი თანამედროვე კონკურენციის ნორმების სამსახური და ბუნებრივია მისი სულისკვეთების სამსახური და მისი ბუნებრივია აღსრულებაც ეფექტურად ვერანაირად ვერ მოხდებოდა. შემდეგ უკვე როდესაც საუბარი დაიწყო ევროკავშირთან თავისუფალ და ყოვლისმომცველ სავაჭრო შეთანხმებაზე, საქართველო ვალდებული იყო მოლაპარაკებების პროცესშივე მიიღო ახალი კონკურენციის ნორმები, რომელიც ბუნებრივია იქნებოდა უკვე თანამედროვე ევროპული სტილის შინაარსის კონკურენციის სამართლის ნორმები და ბუნებრივია ამის საფუძველზე მოხდა 2012 წელს ახალი კანონის კონკურენციის შესახებ კანონის მიღება. თუმცა ეს კანონი თავდაპირველი ვერსია დღეს მოქმედი კანონისა ბუნებრივია არ იყო ყოვლისმომცველი ეფექტური და შესაბამისად მოხდა გარკვეული ცვლილებების მიღება, საჭირო გახდა გარკვეული ცვლილებების გატარება, მათ შორის 2014 წელს, როდესაც უკვე შესაბამისად კანონი მეტნაკლებად დაუახლოვდა კონკურენციის სამართლის ევროპის სტანდარტებს და ბუნებრივია შესაბამისად 2014 წლიდან ამოქმედა ეს კანონიც ეფექტურად. ამ დროს შეიქმნა კონკურენციის სააგენტოც და შესაბამისად ამუშავდა კონკურენციის სააგენტოც. შემდეგი ცვლილებები 2020 წელს მოხდა და ბოლო ცვლილებები გასული წლის 2023 წლის დეკემბერში მოხდა. ამაზეც ვისაუბრეთ, რა ცვლილებები მოხდა. რაც შეეხება თვითონ კონკურენციის სამართლის ნორმების დარღვევებს, კლასიკური გაგებით ამ კონკურენციის სამართალში გამოიყოფა პირველი ეს არის კარტელები, როდესაც კარტელური გარიგების საფუძველზე კონკურენტები, ეკონომიკური აგენტები ერთმანეთს კონკურენციას კი არ უწევენ, არამედ პირიქით ისინი ერთმანეთთან მეგობრდებიან და შესაბამისად ექსპლუატაციას უწევენ მომხმარებლებს. ამ კარტელურ გარიგებებში შედეგად სხვადასხვა კვლევის საფუძველზე არის, როდესაც პროდუქცია კონკურენტულ ბაზართან შედარებით, მაგალითად 100%, 200, 300%-იც არის ხოლმე მომატებული და ბუნებრივია ის როგორც ასე ვთქვათ, კიბო ბაზარზე ისე არ იქნება ეკონომისტების მიერ. მეორე საკითხი, რომელსაც ჩვენ ასევე შევხვდებით, არის კონკურენციის სამართლის ნორმების დარღვევა, ეს არის დომინანტი პოზიციის ბოროტად გამოყენება. მესამე არის კონცენტრაციები, როდესაც ეკონომიკური აგენტები ერთმანეთს შეერწყმებიან, ერთმანეთთან ხდება მათ შორის გაერთიანება. მეოთხე დარღვევა ეს არის სახელმწიფო დახმარებები და ასევე უნდა განვიხილოთ, რა თქმა უნდა, კონკურენციის ორგანოების უფლებამოსილებას, თუ რა უფლებამოსილება აქვს შესაბამისად ევროკავშირის კომისიას, ასევე საქართველოს კონკურენციის სააგენტოს ამ აღნიშნული დარღვევების მოსაკვლევად და შესაბამისად დასაჯელად. აუცილებლად ჩვენ უნდა შევეხოთ, რა თქმა უნდა, ასოცირების შესახებ შეთანხმებას. ასოცირების შეთანხმება, როგორც ვიცით, 2014 წლის ივნისში მოიწერა ხელი და 204 მუხლი ამ შეთანხმებისა საქართველოს ავალდებულებს, რომ შესაბამისად ჰქონდეს ყოვლისმომცველი კონკურენციის ნორმები, რომელიც ეფექტურად იქნება მიმართული ანტიკონკურენციულ შეთანხმებებზე, ანუ კარტელურ გარიგებების მიმართ, ასევე შესაბამისად დომინანტი საბაზრო ძალაუფლების მქონე კომპანიების მხრიდან ბოროტად გამოყენებას აღმოფხვის და რა თქმა უნდა, შესაბამისი ღონისძიებები იქნება გატარებული ამ ნორმებით, რა თქმა უნდა, შერწყმების წინააღმდეგ, კონცენტრაციების
წინააღმდეგ. გარდა ამისა, შესაბამისად ამავე მუხლის მეორე დებულების საფუძველზე უნდა შეიქმნას შესაბამისად კონკურენციის კანონებზე ეფექტურად აღმასრულებელი და პასუხისმგებელი შესაბამისი ორგანო და მესამე პუნქტი ამბობს, რომ აუცილებელია კონკურენციის ნორმების აღსრულებისას საჯაროობა და არადისკრიმინაციული პრინციპების დაცვა. რაც შეეხება კარტელულ გარიგებებს, ეს არის პირველი სამართალდარღვევა, რაზეც უნდა ვისაუბროთ ჩვენ დღეს. როგორც თქვით, კარტელული გარიგება ეს ეკონომისტების მიერ აღიქმება, მიიჩნევა როგორც შესაბამისად ბაზარზე არსებული კიბო, რომელიც შესაბამისად არ აძლევს საშუალებას ეკონომიკურ აგენტებს და მით უმეტეს შესაბამისად მომხმარებელს სხვადასხვა კონკურენტებისაგან შეიძინონ საქონელი იაფად, არ მიიღონ შესაბამისად უკეთესი მომსახურება, ინოვაციად შესაბამისად შენელებული ან საერთოდ არ არსებობს, ამის საფუძველზე კი ბუნებრივია მომხმარებელი იქნება დაზარალებული. თუმცა, როგორც გითხარით, ამ შემთხვევაში ეკონომიკური აგენტები შესაბამისად დიდ მოგებას ნახულობენ ისინი და ბუნებრივია მათთვის მათ ინტერესებშია, ასე ვთქვათ, კარტელული გარიგებების მიღწევა. რა გარიგებები არსებობს, რა მიიჩნევა კონკურენციის ნორმების დარღვევად, ამაზეც ვისაუბრებთ. პირველ რიგში, მაგალითად, ევროკავშირში და ასევე ამერიკის შეერთებულ შტატებში ამბობენ, რომ ყველაზე მძიმე სამართალდარღვევები კარტელული გარიგებების მხრივ არის ფასების ფიქსაცია, როგორც გასაყიდი ფასის, ასევე შესასყიდი ფასის, ასევე წარმოების შეზღუდვა, რადგან ბუნებრივია წარმოების შეზღუდვას აქვს რეაქცია, უარყოფითი რეაქცია, ასე რომ ვთქვათ, მომხმარებელზე, წარმოების შეზღუდვით შესაბამისად ბაზარზე ხდება დეფიციტი საქონლისა და მომსახურებისა და ფასები ავტომატურად იზრდება. მესამე საკითხი, რაც ასევე მძიმე შეზღუდვას წარმოადგენს, ეს არის ბაზრების განაწილება. ბაზრების განაწილება შეიძლება მოხდეს სხვადასხვა მიმართულებით. ეს არის პირველ რიგში გეოგრაფიული არეალის მიხედვით, მაგალითად, გაყოფა კონკურენტებს შორის, ვთქვათ, მაგალითად, ორი კომპანია არსებობს საქართველოში და ერთმა კომპანიამ კონკურენტი ფირმები, რომლებიც არსებობენ, ერთმა კომპანიამ გადაწყვიტა, რომ მხოლოდ აღმოსავლეთ საქართველოში გაყიდის თავის საქონელს და მეორე კომპანია კი, ვთქვათ, მარტო დასავლეთ საქართველოში გაყიდის თავის პროდუქციას. ბაზრის გაყოფის ასევე სხვა მეთოდიც არსებობს, ხერხი, ასე რომ ვთქვათ, ეს არის მაგალითად შესაბამისი მომხმარებლების ტიპების მიხედვით გაყოფა. ერთ-ერთი ყველაზე გავრცელებული სახე ამ ტიპში არის შესაბამისად, როდესაც ეკონომიკური აგენტები ინაწილებენ ტენდერების მიხედვით სახელმწიფო უწყებებს, ვთქვათ, მაგალითად, ერთი კომპანია ეკონომიკური აგენტი მიაძღვის, ვთქვათ, შინაგან საქმეთა სამინისტროს, მეორე კომპანია მიაძღვის თავდაცვის სამინისტროს, მესამე განათლების სამინისტროს და ესეთ ჩვეულებრივ არის ასევე ბაზრების გაყოფა, როგორც ვთქვით, ეს სამი სამართალდარღვევა, ფასების ფიქსაცია, წარმოების შეზღუდვა, ბაზრების გაყოფა არის მძიმე შეზღუდვები. ფასების ფიქსაციის გარდა ასევე სხვა საუჭო პირობებზე შეიძლება მოხდეს, რა თქმა უნდა, შეთანხმება ეკონომიკურ აგენტებს შორის, რომლებიც კონკურენციას უწევენ ერთმანეთს. ეს შეიძლება იყოს, ვთქვათ, მაგალითად, გარანტიების არარსებობა, მიწოდების სერვისის ერთობლივი დაგეგმარება, გარდა ამისა ხარისხზე ზრუნვა, ინოვაციაზე ზრუნვაც, ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, რეკლამაზე ასევე შესაბამისად შეთანხმებაც, ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, უარყოფითად აისახება მომხმარებელზე. გარდა ამისა შეიძლება იყოს დისკრიმინაციული პირობების შეთავაზება მომხმარებლებისათვის, კლიენტებისათვის, ისევე როგორც შებუჭა კომპლექტაცია. კიდევ ერთი საკითხი, რომელსაც ეხება კარტელული გარიგება, ეს არის სენსიტიური ინფორმაციის გავრცელება, მათ შორის შეხვედრებში მონაწილეობა. ეს ყველაფერი რეგულირებულია ჩვენი კანონმდებლობით მე-7 მუხლით, ეს არის კონკურენციის შესახებ კანონის მე-7, მე-8 და მე-9 მუხლი და ასევე ევროკავშირის ფუნქციონირების შესახებ შეთანხმების 101 მუხლი. ესეთი მაგალითი რაც შეგვიძლია მოვიტანოთ, ასევე არის სისხლისამართლის კოდექსი ჩვენი, სადაც სახელმწიფო ტენდერებში მანიპულაციური მონაწილეობა, კერძოდ კი 195 პრიმა მუხლი გძალავს სახელმწიფო ტენდერებში მანიპულაციური მონაწილეობას და სისხლისამართლის პასუხისმგებლობას აკისრებს შესაბამისად კომპანიებს ასეთი სამართალდარღვევების შემთხვევაში. გარდა ამისა, ზოგადად ვთქვით, რომ ეს კარტელური გარიგებები არის კიბო ეკონომიკაში, თუმცა გარკვეულ შემთხვევებში კარტელური გარიგებები შეიძლება ევროკავშირის მიერ, ისე როგორც საქართველოში, კონკურენციის ორგანოების მიერ არ იყოს სამართალდარღვევად შერაცხული და ბუნებრივია არ დაიკისროთ პასუხისმგებლობა
შესაბამის ეკონომიკურ აგენტებს თუ ისინი გარკვეულ პირობებში მოიქცევიან, ასე ვთქვათ, გარკვეულ კრიტერიუმებს შეასრულებენ. პირველი ესეთი საკითხი არის უმნიშვნელო საბაზრო წილი, როდესაც ეკონომიკურ აგენტებს, ვინც მონაწილეობენ კონკურენციის სამართლის ნორმების დარღვევაში, აქვთ მცირე უმნიშვნელო საბაზრო წილი და ბუნებრივია მათი ამ შეთანხმების შედეგად მნიშვნელოვანი ეფექტი, უარყოფითი ეფექტი ბაზარზე არ იქნება ასახული. გარდა ამისა არის მეორე შესაბამისი პირობა, ეს არის 4 კუმულატიური პირობის არსებობა. თუ ამ 4 კუმულატიურ პირობას კონკურენციის ეკონომიკური აგენტები უბრალოდ დააკმაყოფილებენ, ისინიც განთავისუფლებულები იქნებიან პასუხისმგებლობისაგან და მესამე პასუხისმგებლობის განთავისუფლების სახე ეს არის სპეციალური შეთანხმებები, მაგალითად, ერთობლივ კვლევისა და განვითარებაზე შეთანხმებები, ვერტიკალური შეთანხმებები, სპეციალიზაციის შეთანხმებები, თუ შესაბამისად ამ კატეგორიის შეთანხმების მხარეები გარკვეულ პირობებს დააკმაყოფილებენ, ისინი პასუხისმგებლობისაგან იქნებიან განთავისუფლებული. უმნიშვნელო საბაზრო წილზე რომ ვისაუბროთ, ევროკავშირის 2004 წლის de minimis-ის წესის შესაბამისად, ჰორიზონტალურ შეთანხმებებში მხარეებს არ უნდა ჰქონდეთ 10%-ზე მეტი. იმისათვის, რომ მათ შეთანხმება უმნიშვნელო შეთანხმება დაკვალიფიცირდეს და განთავისუფლდეს პასუხისმგებლობისაგან, რაც შეეხება ვერტიკალურ შეთანხმებებში, შესაბამისად თითოეულ მხარეს არ უნდა ჰქონდეთ 15%-ზე მეტი. არსებობენ ისეთი შეთანხმებები, რომლებიც ვერც ვერტიკალურ და ვერც ჰორიზონტალურ შეთანხმებებში ვერ მოისაზრება და ისინი, ასე ვთქვათ, შერეული ტიპის შეთანხმებებია, ანუ ახასიათებს ორივე ჰორიზონტალური და ვერტიკალური ტიპის შეთანხმებები. ამ შემთხვევაში ევროკავშირის გაიდლაინი ამბობს, რომ შესაბამისად მათი ერთობლივი საბაზრო წილი არ უნდა იყოს, თითოეული საბაზრო წილი არ უნდა იყოს 10%-ზე მეტი. რაც შეეხება 4 კუმულატიურ პირობას, რომელზეც ვისაუბრეთ და ვთქვით, რომ აუცილებლად ეკონომიკურ აგენტებმა ეს 4 კუმულატიური პირობა ერთობლივად უნდა წარმოადგინონ. პირველი ეს არის ბაზარზე, შესაბამისად მათი შეთანხმების საფუძველზე უნდა მოხდეს წარმოების გაუმჯობესება, მიწოდების გაუმჯობესება, ან ტექნიკური, ან ეკონომიკური პროგრესი. ასევე უნდა მოხდეს ამ შეთანხმების საფუძველზე მომხმარებლისათვის გარკვეული კეთილდღეობის, მნიშვნელოვანი, ასე ვთქვათ, სარგებლის მოტანა და მესამე აუცილებელია, რომ ეკონომიკურ აგენტებმა არ გაითვალისწინონ ისეთი შეზღუდვები, რომლებიც შესაბამისად აკრძალული არის და მეოთხე მძიმე შეზღუდვები არ გაითვალისწინონ, ასე ვთქვათ და ბუნებრივია მეოთხე პირობა ადგენს, რომ შესაბამისად ეკონომიკურ აგენტებს არ უნდა ჰქონდეთ თავიანთი შეთანხმების საფუძველზე მნიშვნელოვანი შეზღუდვის ეფექტი კონკურენციაზე და თუ ეს 4 კუმულატიური პირობა იქნება წარმოდგენილი, რა თქმა უნდა, პასუხისმგებლობისაგან განთავისუფლდება. ამ 4 კუმულატიური პირობის შესაბამისად დაკმაყოფილების მოთხოვნა მტკიცების ტვირთი, ასე რომ ვთქვათ, ეკუთვნით შესაბამისად ეკონომიკურ აგენტებს. ისინი არიან პასუხისმგებლები, რომ ზუსტად დეტალურად შესაბამისად კონკურენციის სააგენტოს კონკურენციის ორგანოებს წარმოუდგინონ შესაბამისი მყარი მტკიცებულებები, რომ ამ 4 კუმულატიური პირობის დაკმაყოფილება სახეზე არის. რაც შეეხება მეორე სამართალ დარღვევას, ეს არის დომინანტური პოზიციის ბოროტად გამოყენება. ამ საკითხზე უამრავი გადაწყვეტილება აქვს ევროკავშირის კომისიას. ეს არის რეგულირებული ევროკავშირის ფუნქციონირების შესახებ შეთანხმების ეს საკითხი რეგულირებული ევროკავშირის ფუნქციონირების შესახებ შეთანხმების 102 მუხლის საფუძველზე. პირველ რიგში უნდა დავადგინოთ აუცილებლად შესაბამისი ბაზარი, ანუ მაგალითად შესაბამის ბაზარზე მოისაზრება შესაბამისი პროდუქტი ან მომსახურება, ვთქვათ, ბანანის ბაზარზე, ვთქვათ, ვაშლის ბაზარზე, ვთქვათ, კოკაკოლის ბაზარზე, სასმელი პროდუქტების ბაზარზე, რომელ კონკრეტულ ბაზარზე ხდება სამართალ დარღვევა, ის დადგინდეს პირველ რიგში, ისევე როგორც კარტელული გარიგების შემთხვევაში, კონცენტრაციების შემთხვევაშიც. შემდეგი ეტაპი, როდესაც დავადგენთ ამ შესაბამის ბაზარს, უნდა დავადგინოთ კონკრეტულად ვინ არიან ამ ბაზარზე მოთამაშეები, რომელი ეკონომიკური აგენტები არიან მოთამაშეები. ზოგადად არსებობს პრეზუმპცია, ვარაუდი იმისა, რომ ეკონომიკურ აგენტს რომ ჰქონდეს დომინანტი ეკონომიკური პოზიცია, ვარაუდი ეს უნდა შესაბამისად არსებობდეს, მას უნდა ჰქონდეს ამ ბაზარზე 40%-ზე მეტი. თუმცა არის შემთხვევები, იშვიათი შემთხვევები, მაგალითად ევროკავშირში კომისიამ მიიღო გადაწყვეტილება, სადაც ბრიტანეთს ავეხაზებს შესაბამის ბაზარზე დაუდგინდა 39.7% წილი და ამ შემთხვევაში მას ჰქონდა დომინანტი პოზიციის
დომინანტ პოზიციას და ბუნებრივია შემდეგ მისი დომინანტ პოზიციის ბოროტად გამოყენებაც შესაბამისად დადგინდა. დომინანტ პოზიციის ბოროტად გამოყენებამდე სანამ ივალთ აუცილებელია ჯერ ნახოთ ეკონომიკური აგენტს აქვს თუ არა დომინანტი პოზიცია, იმიტომ რომ თუ ეკონომიკურ აგენტს არ აქვს დომინანტი პოზიცია, მას ბუნებრივია ინდივიდუალურად შეუძლია ნებისმიერი დამოუკიდებელი გადაწყვეტილება მიიღოს და არანაირად ის დომინანტი პოზიციის ბოროტად გამოყენებაში ვერ იქნება ხილებული. რაც შეეხება თვითონ დომინანტი პოზიციის ბოროტად გამოყენების სახეებს, ბუნებრივია შესაბამისად არსებობს სხვადასხვა მაგალითები, ამისი სხვადასხვა შემთხვევები. პირველი უკავშირდება უსამართლო ფასებს. უსამართლო ფასში მოისაზრება როგორც მაგალითად უსამართლოდ მაღალი, ამ შემთხვევაში უსამართლოდ მაღალი ფასები არის ექსპლუატატორული ბოროტად გამოყენება, რომელიც ევროკავშირის კომისიის მიერ არ აღიქმება როგორც სერიოზულ სამართლად დარღვევა, თუმცა განსაზღვრულ შემთხვევებში ევროკავშირის კომისია ამბობს, რომ ბუნებრივია ისინი შესაბამისად აუცილებლად ჩაერთვებიან თუ საჭირო არის ექსპლუატატორულ ბოროტად გამოყენებაში. რაც შეეხება დაბალ ფასებს, აქ დაბალ ფასში იგულისხმება, რა თქმა უნდა, პირველ რიგში მტაცებლური ფასი. მტაცებლური ფასი მოისაზრებს ისეთ ფასებს, როდესაც დომინანტი ეკონომიკური აგენტი ისეთ ფასს ადებს თავის საქმესა და მომსახურებას, რომელსაც რა თქმა უნდა შესაბამისად მიზნად აქვს ეკონომიკური აგენტების, მისი კონკურენტი ეკონომიკური აგენტების ბაზიდან გაძევება. და ძირითადად ეს შეიძლება იყოს, რა თქმა უნდა, წარმოებაზე დაბალი თვითღირებულებაზე დაბალი ფასის შეთავაზება მომხმარებლებისათვის, იმისათვის, რომ კონკურენტი ეკონომიკური აგენტების მომხმარებლები შესაბამისად გადმოიბიროს და წაართვას თავის კონკურენტ ეკონომიკურ აგენტებს. თუმცა ევროკავშირის კომისია ამბობს, რომ მხოლოდ, რა თქმა უნდა, თვითღირებულებაზე დაბალ ფასად საქონლის გაყიდვა არ შეიძლება იყოს მტაცებლური ფასად ბოროტად გამოყენებად მიჩნეული, რა თქმა უნდა, სხვა მათ შორის დოკუმენტალურ მტკიცებულებებით შეიძლება საკმარისი იყოს იმის დასადგენად, რომ ეკონომიკურ აგენტს ჰქონდა განზრახვა ბაზიდან გაეძევებინა თავისი კონკურენტები. სხვა საუჭო პირობებით შეიძლება ამ შემთხვევაში ჩაითვალოთ, ეს შეიძლება ხარისხზეც ვიგულისხმოთ, ინოვაციაზეც შეიძლება ვიგულისხმოთ. გარდა ამისა, არსებობს კიდევ მეორე სამართლით დარღვევა, ასევე ყველაზე გავრცელებული ერთ-ერთი სახე, სადაც შესაბამისად არის ხოლმე ძირითადად დომინანტი პოზიციის ბოროტად გამოყენების მაგალითები არის წარმოების შეზღუდვა მომხმარებლების ინტერესების საზიანოდ. ჩვენ ზოგადად თქვით კარტელებზე, როდესაც საუბრობდით, რომ წარმოების შეზღუდვა ბაზარზე ავტომატურად შესაბამისად დისბალანსს ქმნის წარმოებასა და მიწოდებას შორის და, რა თქმა უნდა, ფასების მატება ხდება და ბუნებრივია შესაბამისად მომხმარებელი ზარალდება, რადგან იგი იხდის გადაჭარბებულ ფასს, რომელიც შესაბამისად არ იარსებებდა კონკურენტულ ბაზარზე. შეიძლება იყოს კონკურენტულ ბაზარზე ფასთან თუ შევადარებთ 100-ჯერ, 200-ჯერ და უფრო მეტჯერ გაზრდილი ფასები. ასევე ამ შემთხვევაში შეიძლება იყოს დისკრიმინაციაც ერთ-ერთი გავრცელებული ფორმა, როდესაც დომინანტი ფირმა თავის საქონელს თავის კლიენტებზე ყიდის შესაბამისად განსხვავებულ ფასად, თუმცა მას არანაირად არ აქვს ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ობიექტური მიზეზები. თუ მაგალითად ეხლა თბილისში კომპანიას ყურის კომპანია აწვდის ლარად და თავის დისტრიბუტორებს და ბათუმში ამ შესაბამის ყურს აწვდის ბათუმში მაღაზიებს თქვათ ლარდა 20 თეთრად, ეს არ იქნება დისკრიმინაცია, რადგან რა თქმა უნდა ბუნებრივია ფასები განსხვავებული იქნება ბათუმში, იმიტომ რომ გარდა წარმოების ხარჯებისა ბათუმში საჭიროა მისი ჩატანაც. რაც შეეხება შებუჭო კომპლექტაციას, ესეც ერთ-ერთი გავრცელებული სახე არის. შებუჭო კომპლექტაცია ნიშნავს იმას, რომ ორი განსხვავებული პროდუქტი, თქვათ A ვიტამინი და B ვიტამინი იყიდება კომპლექტში ერთად, ოღონდ კომპლექტში შეთავაზების შესაბამისად მიზანი ეს არის ის, რომ მომხმარებელი გადმოიბიროს, კონკურენტების მომხმარებელი გადმოიბიროს თავისთან დომინანტმა ფირმამ, თქვათ მაგალითად პირველ რიგში ვახსენოთ ესეთი შემთხვევა, როდესაც მაგალითად A და B ვიტამინი არის ბაზარზე გაყიდვაში, A ვიტამინი სხვა რაღაც ნაკლოვანებებს კურნავს ორგანიზმში, ამოფხვის, B ვიტამინი სხვა შესაბამის პროდუქციას წარმოადგენს და თუ ორივე ვიტამინის ფასი ჯამში ერთობლივად, ანუ თქვათ ერთი ღირს 10 ლარი, მეორე დღეს 10 ლარი და ორივეს თუ იყიდით კომპლექტში, ამ შემთხვევაში თქვენ შესაბამისად ამ ორივე A და B ვიტამინს მიიღებთ თქვათ 15 ლარად. ამ შემთხვევაში არჩევანის თავისუფლებას არ თავაზობს, გეუბნება რომ თუ გინდა რომ A ვიტამინი იყიდო, B ვიტამინიც უნდა იყიდო ჩემგან. ბუნებრივია ეს ამ შემთხვევაში A ვიტამინზე შეიძლება კონდეს დომინანტ ფირმას
ვთქვათ 50-60% გაყიდვებით და მას სურდეს B ვიტამინის შესაბამისად გაყიდვების გაზრდაც და ამიტომ ის აიძულებს თავის მომხმარებლებს, კლიენტებს, რომ A ვიტამინთან ერთად B ვიტამინს იყიდონ და B ვიტამინის ბაზარზეც შესაბამისად კონკურენცია აღმოფხვას. რაც შეეხება მესამე ტიპის სამართალდარღვევებს, ეს არის კონცენტრაციები, მერჯერები, რომელსაც ჩვენი მეწარმეთა შესახებ კანონის საფუძველზე რეორგანიზაცია ქვია და განსხვავებული ხასიათის მაგალითები შეიძლება მოვიყვანოთ კონცენტრაციაში. პირველი შემთხვევა ეს არის, როდესაც ორი დამოუკიდებელი ეკონომიკური აგენტი შეერწყმება, მაგალითად, როდესაც თქვათ ნიკორამ იყიდა ნუგეშის მაღაზიების ქსელი, ეს არის კონცენტრაციის მაგალითი საქართველოში, ასევე როდესაც ერთმა ბანკმა იყიდა მაგალითად მეორე ბანკი, ნებისმიერი მისი შესაბამისად კონკურენტი, ან ასე ვთქვათ, მისი დისტრიბუტორი, ვთქვათ, მაგალითად, როდესაც ორი კომპანია, რომლებიც არიან ერთმანეთის კონკურენტები, ან მაგალითად, როდესაც ვთქვათ, როდესაც ქარხანამ, ვთქვათ, იყიდა დისტრიბუციის რომელიღაცა მაღაზია, რომელიც მისი კონკურენტი იყო ამ შემთხვევაში. ეს არის ერთი მაგალითი. მეორე შემთხვევაში არის შესაბამისად ფასიანი ქაღალდების შეძენა, როდესაც აქციების შედეგად ხდება მეორე კომპანიის შეძენა, ვთქვათ 51%-ზე მეტი, როდესაც ხდება შეძენა მეწარმეთა შესახებ კანონის საფუძველზე, ვიცით რომ შესაბამისად ამ შემთხვევაში სახეზე გვაქვს კონცენტრაცია, თუმცა თუ უფრო ნაკლები წილის შესაბამისად შეძენა მოხდება, თქვათ 20-30%-ისა, ამ შემთხვევაში ზოგადად შეიძლება ითქვას, რომ შესაბამისად კონცენტრაციაც არ იქნება კონკურენციის კანონებიდან გამომდინარე დაკვალიფიცირებული, თუმცა არის შემთხვევები, როდესაც შეიძლება 20-30%-ის წილის შეძენაც შესაბამისად შეიძლება კონცენტრაციაც იყოს აქმული. მესამე კონცენტრაციის მაგალითი ეს არის ერთობლივ საწარმოს შექმნა, რომელსაც შესაბამისად ხანგრძლივად ევალება, რომ განახორციელოს დამოუკიდებელი ეკონომიკური აგენტის ფუნქცია. შესაბამისი რეგულაცია, რომელიც კონცენტრაციებს არეგულებს ევროკავშირში, ეს არის 2004 წლის რეგულაცია, ნომერი 129. რა არის კონცენტრაციის ძირითადი პრობლემა? კონცენტრაციის შემთხვევაში, როგორც ვთქვით, ერთი ეკონომიკური აგენტი, დამოუკიდებელი ეკონომიკური აგენტი, მეორე დამოუკიდებელი ეკონომიკური აგენტის იძენს, ასე ვთქვათ, სხვადასხვა მექანიზმებით. ეს არის შეიძლება შეწყვა მოხდეს, შეიძლება გარკვეული წილების შეძენა მოხდეს. ამ შემთხვევაში კონკურენციის მხრიდან პრობლემა არის კონტროლის მოპოვება. ეს კონტროლი შესაბამისად ეკონომიკურ აგენტს აძლევს იმის საშუალებას, რომ მეორე კომპანია, მისი კონკურენტი ფირმა, შესაბამისად სხვადასხვა ასე მოახდინოს გავლენა, კონტროლი განახორციელოს და ბუნებრივია შესაბამისად ასე ვთქვათ, ჩახსნას მისი როგორც კონკურენტი ფირმა ბაზარზე. შესაბამისად ეს გარიგებები კონტროლის მოპოვება შეიძლება მოხდეს როგორც წილების მოპოვებით, ასევე, რა თქმა უნდა, აქტივების მოპოვებით, მაგალითად, ქონების შეძენით. და ასევე შესაბამისად შეიძლება მოხდეს გარკვეული უფლებების მინიჭებით ხელშეკრულებით. მაგალითად, ერთ-ერთი გავრცელებული სახე ამ შემთხვევაში არის ვეტოს უფლება, როდესაც მაგალითად, ვთქვათ, 20-30 წლის ფლობელ ეკონომიკურ აგენტსაც კი შეიძლება ქონდეს ვეტოს უფლება შესაბამისი კომპანიების გადაწყვეტილებების დასაბლოკად, ვთქვათ, იგივე დირექტორების ან სამწუხარო საბჭოს გადაწყვეტილებების დასაბლოკად. ძირითადი საკითხი, რასაც უნდა მივაქციოთ კონცენტრაციების შემთხვევაში, ეს არის, რა თქმა უნდა, რამდენად კონცენტრაცია მომავალში შექმნის პრობლემას კონკურენციის კუთხით. ანუ ეს არის ტესტი, არსებითად ზღუდავს თუ არა ეფექტიან კონკურენციას მომავალში ეს დაგეგმილი კონცენტრაცია. უნდა პროგნოზი მოვახდინოთ, უნდა შესაბამისად მიწინასწარმეტ ყოლოთ არსებული მტკიცებულების საფუძველზე, რამდენად მომავალში დაგეგმილ კონცენტრაციას ექნება მნიშვნელოვანი ბაზარზე ეფექტური კონკურენციის, მნიშვნელოვანი შეზღუდვის შესაძლებლობა. განსაკუთრებით ისეთი შემთხვევები, როდესაც არსებობს მაგალითად კონცენტრაცია, რომელიც წარმოქმნის ან ქმნის
უпростоრად წარმოქმნის ან აძლიერებს დომინანტ ეკონომიკური აგენტის პოზიციას, ამ შემთხვევაში ესეთი კონცენტრაციები არის შესაბამისად ნეგატიური ეფექტის მქონე და ბუნებრივია ევროკავშირში თვლიან, რომ ასეთი კონცენტრაციები უნდა დაიბლოკოს და უნდა მიეცეს მწვანე შუქი ასეთ კონცენტრაციებს. რაც შეეხება ახლა თვითონ კონცენტრაციების მაგალითებს, არის ზოგადად ორი კონცენტრაციის სახე, ეს არის ჰორიზონტალური, როდესაც უშუალოდ ერთიანდებიან კონკურენტი ფირმები, მეორე შემთხვევაში, როდესაც არის ვერტიკალური კონცენტრაციები, როდესაც მაგალითად ქარხანა იძენს შესაბამისად წარმოებელი იძენს თავის ერთ-ერთ კონკურენტ დისტრიბუტორს, და მესამე შემთხვევა არის კონგლომერატიული შერწყმები, როდესაც ერთი კომპანია შესაბამისად, რომელიც აწარმოებს თქვათ კლასიკური მაგალითი რო ვახსენოთ, მაგალითად Philips-ი, რომელიც აწარმოებს სხვადასხვა ელექტროპროდუქტებს, თქვათ ტექნიკას, მაგალითად ეს არის წვერსაპარსი ან ნებისმიერ სხვა, იყენებს თქვათ ბატარეებს, ელემენტებს, რომელიც შესაბამისად იწარმოება Gillette-ის მიერ. თუ ამ კომპანიის Philips-ის მიერ მოხდება Gillette-ის კომპანიის შერწყმა, შეძენა მისი წილების, აქციების, ბუნებრივია ესეთი შერწყმა იქნება კონგლომერატიული შერწყმა და მას შეიძლება ჰქონდეს ნეგატიური ეფექტი კონკურენტებისათვის, იმიტომ რომ Gillette-ის ბატარეები შეიძლება გაყიდვაში იყოს და ყიდულობდნენ სხვადასხვა Philips-ის კონკურენტი ფირმა, რომელთვისაც ამ კონცენტრაციის შემდეგ შეიძლება წვდომა შეიზღუდოს Gillette-ის ბატარეებზე. კონცენტრაციების შემთხვევაში განსხვავებით კარტელებისა და დომინანტი პოზიციის ბოროტად გამოყენებისა პრობლემა ის არის, რომ კონცენტრაციების შემთხვევაში წინასწარ ევალებათ ეკონომიკურ აგენტებს შეატყობინონ მათ მიერ დასადები გარიგების არსებობა და მომავალში სანამ მოხდება კონცენტრაცია და სანამ მოხდება შესაბამისად დარეგისტრირება სახელმწიფო უწყებებში, აუცილებლად კონკურენციის სამსახურებს უნდა შეატყობინონ, მათ შორის ევროკავშირშიც, მაგალითად საქართველოში შესაბამისად თუ 20 მილიონზე მეტი ბრუნვა აქვს კომპანიებს შესაბამისად კონცენტრაციის შედეგად, ისინი ვალდებულნი არიან, რომ ეკონომიკურმა აგენტებმა შეატყობინონ წინასწარ კონკურენციის სამსახურს და ბუნებრივია შემდეგ ეტაპზე უნდა დაელოდნონ კონკურენციის სააგენტოს გადაწყვეტილებას, ისინი მოლოდინში იქნებიან ამ მწვანე შუქს აუნთებს კონკურენციის სამსახური, ან შეიძლება მისცეს წითელი შუქიც, ანუ აკრძალოს და მესამე შემთხვევაში შეიძლება არსებობდეს მაგალითად გარკვეული ვალდებულებები, პირობები დაუწესოს კონკურენციის სამსახურმა შესაბამისად ეკონომიკურ აგენტებს იმისათვის, რომ მათ ბუნებრივია მომავალში ჰქონდეთ მწვანე შუქი ანთებული კონცენტრაციაზე. და მესამე ვალდებულება შეტყობინებისა, დალოდების შემდეგ, რა თქმა უნდა, ისინი ვალდებულნი არიან კონკურენციის სააგენტოს გადაწყვეტილებას შეასრულონ, ისე როგორც შესაბამისად კონკურენციის სააგენტომ ჩაწირა თავის გადაწყვეტილებაში, თუ ისინი არ შეასრულებენ ამ პირობებს, ბუნებრივია მომავალში ან მცდარი შეცდომაშემყვანი ინფორმაციის საფუძველზე მოხდება მათი კონცენტრაციის დადგენა, ისინი შესაბამისად მომავალში შეიძლება საფრთხე შეექმნათ ასეთ კონცენტრაციას და ბუნებრივია თუ აღმოჩნდეს კონკურენციის სამსახური, რომ არასწორი ინფორმაციის საფუძველზე მოხდა კონცენტრაციის დადგენა, შესაბამისად მწვანე შუქს ანთება კონცენტრაციისათვის, მომავალში შესაბამისად შეიძლება კონკურენციის სააგენტო დაუბრუნდეს ისევ ამ შერწყმას და ბათილად ცნოს ეს გარიგება და რა თქმა უნდა დააჯარიმოს კიდევაც კონკურენციის ორგანოებმა შესაბამისი ეკონომიკური აგენტები. ზოგადად შესაბამისად შეფასებაზე კონცენტრაციებისა გამოიყენება სხვადასხვა ტესტები, სხვადასხვა მიდგომები. ერთ-ერთი მაგალითად, რადგან შეიძლება ვისაუბროთ, ეს არის კონცენტრაციებში არსებული ჩართული ეკონომიკური აგენტების საბაზრო წილი. ევროკავშირი და ჩვენთანაც გაიდლაინებში წერია, რომ 25%-ზე მეტი ჰორიზონტალური შეთანხმებების დროს არ უნდა ჰქონდეთ შესაბამის ბაზარზე ეკონომიკურ აგენტებს წილი. ვერტიკალური შეთანხმებების დროს კი თითოეულ მოთამაშეს ბაზარზე შესაბამისად არ უნდა ჰქონდეს 30%-ზე მეტი. გარდა ამისა, კიდევ არის რამდენიმე ტესტი, მათ შორის ყველაზე ხშირად ეკონომიკური აგენტების კონცენტრაციების შეფასებაზე ევროკავშირში და ამერიკაში გამოიყენება ეგრეთ წოდებული ჰერფინდალ-ჰიშმანის ინდექსი და სხვა ასევე განსხვავებული ტესტები ამ სამხდარღვევების კონცენტრაციების
შესასწავლად. რაც შეეხება ბოლო სახის სამართალდარღვევას, ეს არის სახელმწიფო დახმარება. ზოგადად სახელმწიფო დახმარებად მიიჩნევა შესაბამისად ისეთი აქტივობები სახელმწიფოს სხვადასხვა ორგანოს მიერ მიღებული, ეს შეიძლება იყოს მთავრობა, შეიძლება იყოს პარლამენტი, შეიძლება ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოების მიერ მიღებული გადაწყვეტილებები, რაც შეიძლება მაგათით იყოს საგადასახადო შეღავათები, სესხზე გარანტიის მიცემა, ქონების გადაცემა, ასევე მაგალითად შეღავათიანი სესხების მიცემა. ეს ყველაფერი შეიძლება უარყოფითად აისახოს, რა თქმა უნდა, კონკურენციაზე ბაზარზე, რადგან ის ეკონომიკური აგენტი, რომელიც სახელმწიფო დახმარებას მიიღებს, ბუნებრივია იქნება კონკურენტულად უპირატეს მდგომარეობაში თავის კონკურენტებთან შედარებით და ბუნებრივია შეიძლება მას მომხმარებლები დაბალი ფასით მიიზიდონ და ამ შემთხვევაში ხელოვნური ჩარევით სახელმწიფო კონკურენციამ შეიძლება დაამახინჯოს ბაზარზე. რაც შეეხება ევროკავშირში ამ საკითხს, ეს საკითხი რეგულირებულია ევროკავშირის ფუნქციონირების შესახებ 107 მუხლით. ჩვენს ასოცირების შეთანხმებაში წერია, რომ შესაბამისად 206 მუხლში, უბრალოდ ასოცირების შესახებ შეთანხმების 206 მუხლში წერია, რომ აუცილებლად შესაბამისად უნდა მოხდეს სახელმწიფო დახმარების რეგულირება საქართველოში სუბსიდიებისა და საკომპენსაციო ზომების შესახებ შეთანხმების საფუძველზე, რომელიც არის მიღებული მსოფლიო საბჭოთა ორგანიზაციის ეგიდით და რა თქმა უნდა საქართველო არის ამ შეთანხმების მონაწილე. გარდა ამისა, პირველი საკითხი, რასაც აუცილებლად სახელმწიფო დახმარებების დროს უნდა ვითვალისწინებთ, ეს არის პირველ რიგში გამჭვირვალობა სახელმწიფო დახმარების, მეორე სახელმწიფო დახმარების საჯაროობა და რა თქმა უნდა დისკრიმინაციის დაუშვებლობა სახელმწიფო დახმარებების გაცემისას. 107 მუხლი ევროკავშირის ფუნქციონირების შესახებ შეთანხმებისა იყოფა 3 ნაწილად. პირველ ნაწილში საუბარია იმაზე, რომ შესაბამისად კონკურენციას არ უნდა ამახინჯებდეს და არ უნდა იყოს საფრთხე დამახინჯებისა შესაბამისი ეკონომიკური აგენტებისთვის სახელმწიფო დახმარებების გაწევის შემთხვევაში. მეორე პუნქტში საუბარია იმაზე, რომ ზოგადად ჩამონათვალიერება სახელმწიფო დახმარებების სახეებისა. 3 სახე არსებობს, სადაც ევროკავშირის კომისია ამბობს, ევროკავშირის საბჭო ამბობს თავის შესაბამისად გადაწყვეტილებებში, რომ ამ ტიპის 3 სახის სახელმწიფო დახმარებები არანაირ ეჭვს არ ბადებს კონკურენციის შეზღუდვისა. ვარაუდი არსებობს, რომ არ ბადებს, თუმცა შეიძლება რაღაცა შეფარული სახელმწიფო დახმარება შესაბამისად არსებობდეს და არ არის საჭირო ასეთი სახელმწიფო დახმარებების კომისიასთან შეთანხმება, ასე რომ ვთქვათ. პირველი ეს არის სოციალური ხასიათის დახმარებები, რომელსაც შესაბამისად ინდივიდუალურ მომხმარებლებზე აძლევენ. თუმცა აქ საუბარია იმაზე, რომ აუცილებელია, რომ პროდუქტის წარმოების დისკრიმინაცია არ უნდა მოხდეს ამ სოციალური დახმარების შედეგად. მეორე საკითხი ეს არის, როდესაც მაგალითად სტიქიური უბედურებისა და განსაკუთრებული მოვლენების შედეგად ხდება დახმარებები, როდესაც მაგალითად წყალდიდობის შედეგად, მეწყერის შედეგად, ნებისმიერი ესეთი ფორს-მაჟორული სიტუაციების შედეგად ხდება მოსახლეობის კომპანიების შესაბამისად დაზარალება და ბუნებრივია ამ შემთხვევაში სახელმწიფო ვალდებულია განსაკუთრებით ფიზიკურ პირებს დაეხმაროს და მათ შესაბამისად შეუქმნას საცხოვრებელი პირობები. მესამე საკითხი ამ შემთხვევაში გერმანიის ფედერაციული რესპუბლიკას ეხება, როგორც იცით, გერმანიის გაერთიანების შედეგად დასავლეთ აღმოსავლეთ გერმანიის გაერთიანების შედეგად დასავლეთ გერმანია შესაბამისად უფრო წარმატებული იყო ვიდრე აღმოსავლეთ გერმანია და გერმანიამ დაიტოვა ამ ხელშეკრულების ხელმოწერიდან ევროკავშირის ფუნქციონირების შესახებ შეთანხმების ხელმოწერიდან 5 წლის განმავლობაში შესაბამისად გერმანიაში გარკვეული სახელმწიფო დახმარებების გაცემის უფლება იმისათვის, რომ ეს განსხვავებულობა დასავლეთ და აღმოსავლეთ გერმანიას შორის აღმოიფხვრა. 5 წლის ვადა უკვე გასულია. 2013 წელს მოხდა შესაბამისად ამ 5 წლიანი ვადის ამოწყობა. რაც შეეხება მესამე პუნქტს 107 მუხლისა, აქ არის ჩამონათვალი იმ სახელმწიფო დახმარებებისა, რომლებიც შესაბამისად რომლებმაც შეიძლება კონკურენციას საფრთხე შეუქმნა დაამახინჯონ. ეს არის და ამ შემთხვევაში ცალკე ევროკავშირის კომისიას რა თქმა უნდა აღინიშნოს, რომ აქვს ცალკე თავისი გაიდლაინები, სადაც შესაბამისად საუბარია თითოეულ ამ ტიპის სახელმწიფო დახმარების დეტალებზე და თუ ის დეტალები იქნება გათვალისწინებული, წევრი სახელმწიფოების მიერ ბუნებრივია
მოხდება, რა თქმა უნდა, ასეთი სახელმწიფო დახმარებების კონკურენციის ნორმებთან თავსებადად გამოცხადება. პირველი ესეთი არის რეგიონების ეკონომიკური განვითარებისათვის წახალისება. თუ მაგალითად ამ შესაბამის რეგიონში ცხოვრების დონე არის დაბალი, სადაც სერიოზული პრობლემები არსებობს. ხეილო კავშირი ვიცით რომ არის შედგება წარმატებული ეკონომიკური ქვეყნებისაგან, თუმცა ამ გაერთიანებაში რა თქმა უნდა არიან შედარებით ნაკლებად განვითარებული წევრი სახელმწიფოები და განსაკუთრებით ამ სახელმწიფოებში რეგიონებში არის პრობლემა განვითარებისას და ყოველ შემთხვევაში ევროკავშირის წევრი სახელმწიფოებს აძლევს უფლებას რომ ამ სოციალური დონის ამაღლებისათვის გარკვეული სახელმწიფო დახმარებები იყოს გაწეული ევროკავშირის სხვადასხვა რეგიონში. მეორე საკითხი არის შესაბამისად B პუნქტში მოცემული, როდესაც ევროპული საერთო ინტერესის მნიშვნელოვანი პროექტების განხორციელებისა ან წევრი სახელმწიფოების სერიოზული ეკონომიკური კრიზისის დასაკმაყოფილებლად საჭირო ხდება, რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში სახელმწიფო დახმარების გაწევა. განსაკუთრებული საკითხი არის ევროპული საერთო ინტერესის მნიშვნელოვანი პროექტების განხორციელება. ამ შემთხვევაში იგივე პუნქტი აქვს ჩადებული მსგავსი და ახლობით შინაარსისა საქართველოში პარლამენტს ჩვენს კონკურენციის შესახებ კანონში და მეორე საკითხი არის აქ წევრი სახელმწიფოს სერიოზული ეკონომიკური კრიზისის გასაკვლევად. ამ შემთხვევაში ევროკავშირში, როდესაც იყო ფინანსური კრიზისი 2008 წელს, გახსოვთ ეს ალბათ და შესაბამისად 2008 წელს ბუნებრივია რამდენიმე წევრი სახელმწიფოს სწორედ აი ამ პუნქტის საფუძველზე გაეწია დახმარება, ეს იყო საბერძნეთი, იტალია, პორტუგალია, ესპანეთი. შესაბამისად მესამე საკითხი ეხება ეკონომიკური აქტივებისა და ეკონომიკური რეგიონების განვითარების წახალისებას. თუ ბუნებრივია არ მოხდება შესაბამისად ერთიანი ეკონომიკური ევროპის საწინააღმდეგო ინტერესების გატარება. მეოთხე არის დახმარება, რომელიც ითვალისწინებს კულტურის ან კულტურული მემკვიდრეობის კონსერვაციას. ამ შემთხვევაში სხვადასხვა კულტურული ძეგლის რეაბილიტაციაზეა საუბარი ბუნებრივია და მეხუთე საკითხი ეხება უკვე სხვა კატეგორიებს, რომლებიც შესაბამისად სხვა კატეგორიის დახმარებებს, რომლებიც შესაბამისად კანონმდებლობით აქვს გათვალისწინებული ევროკავშირს. გარდა ამისა, სახელმწიფო დახმარებების კუთხით აუცილებელია აღენიშნოს შესაბამისად სახელმწიფო დახმარებები, რომლებიც ასე ვთქვათ, კარგი სახელმწიფო დახმარების ფარგლებში ჯდება. ევროკავშირის თავის გაიდლაინში, კომუნიკეში, ასე რომ ვთქვათ, 2012 წლის კომუნიკეში მოცემული აქვს კარგი სახელმწიფო დახმარების პრინციპი გათვალისწინებული. ამ პრინციპის საფუძველზე შესაბამისად გარკვეული ობიექტური კრიტერიუმებია ჩამონათვალი პირობები, ასე რომ ვთქვათ, იმისათვის, რომ სახელმწიფო დახმარება იქნეს კარგ სახელმწიფო დახმარებად კვალიფიციური. ეს არის პირველ რიგში სახელმწიფო დახმარების დროს აუცილებელი არის იყოს დაგეგმილი შესაბამისად კარგად ის საკითხები, რაც კონკრეტულ სახელმწიფო დახმარებისთვის არის საჭირო. ამ სახელმწიფო დახმარების უკან, რა თქმა უნდა იყოს მნიშვნელოვანი პრობლემა, რომელიც ბუნებრივია ვერ მოგვარდება, ასე რომ ვთქვათ, თვითონ ეკონომიკური აგენტების მიერ და აუცილებელია სახელმწიფოს ჩარევა. და მესამე, რა თქმა უნდა, ეს არის შესაბამისად სახელმწიფო დახმარებას უნდა ქონდეს აუცილებლად კონკურენციის დამახინჯების მცირე ეფექტი, უმნიშვნელო ეფექტი, რაც ბუნებრივია საფუძველს იძლევა შესაბამისად სახელმწიფო დახმარების ეფექტურობაში. მაგალითები სხვადასხვა არსებობს, მაგალითად, როდესაც სახელმწიფოს მიერ არის ორგანიზებული საჯარო სკოლები, დაფინანსებული ასევე ჯანდაცვა, კომუნალური სფეროები, განსაკუთრებით ეს ეხება წყალს, გაზს და დენს მიყვანა სახელმწიფო დახმარებით, შესაბამისად, ასე ვთქვათ, ცენტრალური უბნებიდან მოშორებით დასახლებებზე, სადაც კომპანიას მიმწოდებელს ამ შემთხვევაში დენი იქნება წყალი თუ გეზი, არ უღვის ამ დასახლებაში მიყვანა, იმის გამო რომ მოშორებული არის და შესაბამისად დიდ ფინანსურ დანახარჯებთან არის დაკავშირებული ასე დიდ მანძილზე წყლის დენის თუ გაზის მიყვანა. ამ შემთხვევაში სახელმწიფო უნდა ჩაერთოს და რა თქმა უნდა სახელმწიფო უნდა მიიყვანოს შესაბამისად თავის მოქალაქეებთან დასახლებებში აღნიშნული მომსახურებები. კონკურენციის სახელმწიფო დახმარებების საკითხზე ერთ-ერთი ძირითადი მაგალითად მახსენდება, როდესაც საქმე, რომელზეც ევროკავშირში კომისიამ
ირლანდიაში ეპლს დაუდგინა შესაბამისად სახელმწიფო დახმარების მიღება და ეს სახელმწიფო დახმარება მცირე გადასახადებში აისახებოდა ირლანდიის ხელისუფლებამ ეპლს განსხვავებული ტარიფების შესთავაზე საკადასახადო და ამის გამო შესაბამისად ევროკავშირის კომისიამ თქვა, რომ ასეთი სახელმწიფო დახმარება არის დაუშვებელი ევროკავშირის ნორმების საფუძველზე და 15 მილიარდი ევროთი ისარგებლა ეპლმა ამ შემთხვევაში და კომისიამ მოსთხოვა ამ 15 მილიარდი ევროს დაბრუნება ირლანდიის ბიუჯეტში. ჩვენთან სახელმწიფო დახმარებებზე, პროგრამულ სახელმწიფო დახმარებებზე კვლევის შედეგად სხვადასხვა მიმართულებით აღმოჩნდა. ეს იყო მაგალითად ძირითადად სახელმწიფო დახმარებების პრობლემა, ასე ვთქვათ, საპარტნიორო ფონდის კუთხით შეინიშნება, როდესაც მან ჰუმანიტი ჯორჯიას მისცა გარკვეული თანხა, მეორე შემთხვევაში სასტუმრო ლოპოტას გარკვეული ფინანსური დახმარება გაუწია, თუ არ ვცდები ეს იყო იაფის ესხი, მაგრამ ეს ყველაფერი პრობლემა ის არის, რომ გაუმჭვირვალედ არის გაცემული და მოსახლეობისათვის არ არის შესაბამისად დადგენილი, რა პირობებით მიიღო შესაბამისმა კომპანიებმა აღნიშნული სახელმწიფო დახმარებები. და ბოლო საკითხი ეს არის კონკურენციის ორგანოების უფლებამოსილება. ამ შემთხვევაში ჩვენ შესაბამისად ვისაუბრებთ ზოგადად ევროკავშირში და რა თქმა უნდა საქართველოშიც. პირველ რიგში მნიშვნელოვანია რის საფუძველზე იწყებს მოკვლევას კონკურენციის ორგანო. ეს არის გონივრული ეჭვი, საქართველოს კონკურენციის სააგენტო შესაბამისად თავისი შიდა ნორმატიული აქტებით ამბობს, რომ ეს გონივრული ეჭვის საფუძველზე დავიწყებ მოკვლევას. ეს შეიძლება იყოს მაგალითად რომელიმე სოციალურ ქსელში ან ტელევიზიაში არსებული ინფორმაცია ან თუნდაც მათ მიერ სხვადასხვა გზით მოპოვებული ინფორმაცია. ამ შემთხვევაში იწყებს მოკვლევას და ეს მოკვლევა გრძელდება 18 თვე ვადით. გარდა მოკვლევისა, მას შესაბამისად შეუძლია აწარმოოს მონიტორინგი. მონიტორინგი ეს არნიშნავს მოკვლევას, თუმცა ბუნებრივია, მონიტორინგი შეიძლება განსხვავებით მოკვლევისაგან აგრძელდეს ხანგრძლივი პერიოდით, სანამ შესაბამისად კონკურენციის ორგანო არ დაადგენს სამართალდარღვევას ან არ იტყვის, რომ ამ სფეროში შესაბამის ბაზარში არანაირი ეჭვის საფუძველი არ არსებობს სამართლის ნორმების დარღვევისა. ასევე ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი არის გარიჟაზე რეიდების არსებობა, იმიტომ კარტელური გარიგებების დროს სასამართლოს გადაწყვეტილების გარეშე უნდა შეეძლოს კონკურენციის ორგანოს შესვლა ადგილზე და დათვალიერება. ზოგიერთი კონკურენციის ორგანოს ევროპაში და ამერიკაში და მათ შორის ჩვენთანაც აქვს, რა თქმა უნდა, გარიჟაზე რეიდის უფლება. ჩვენთან იყო ამის შესაძლებლობა ადმინისტრაციულ სამართალდარღვევა საპროცესო სამართლის მიხედვით, თუმცა ეს ნორმა რამდენიმე წლის წინ შეიცვალა და პირდაპირ ჩაიწერა, რომ სასამართლოს ნებართვის გარეშე კონკურენციის სააგენტოს არ შეუძლია შესაბამისად ეკონომიკური აგენტების ადგილზე შემოწმება. ჯარიმებს რაც შეეხება ევროკავშირში ეს არის მაქსიმალური ბუნება შეიძლება დაუდგეს ეს ეკონომიკური აგენტებს, რომლებიც სამართალდარღვევაში არიან ხილებული მსოფლიო ბუნების 10%-მდე ჯარიმები, საქართველოში კი ერთობლივი საერთო შემოსავლის უпроსწორად 5%-მდე შეიძლება იყოს ჯარიმები გათვალისწინებული. ჯარიმები არის ასევე გათვალისწინებული ინფორმაციის მიუწვდებულობაზე, ასევე კონკურენციის სააგენტოს აქვს უფლება, რომ დაუდგინოს სტრუქტურული ან ქცევითი ღონისძიებები შესაბამისად ეკონომიკურ აგენტებს, რომლებიც ხილებულნი არიან კონკურენციის ნორმების სამართალდარღვევაში და ასევე შესაბამისად თვითონ ეკონომიკურ აგენტებსაც შეუძლიათ გარკვეული ვალდებულებები შესთავაზონ კონკურენციის სამსახურებს იმისათვის, რომ ისინი ასე ვთქვათ, განთავისუფლდნენ პასუხისმგებლობისაგან და ვალდებულები იქნებიან ესეთი შესაბამისი ვალდებულებები შეასრულონ პირნათლად.